აგენტურული ქსელის თავდასხმა საზოგადოების უდიდეს უმრავლესობაზე, რამაც ქვეყანაში პოლარიზაცია გაზარდა. ამ შინაარსით ვრცელი პოსტი გამოაქვეყნა ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის პირველმა მოადგილემ. ლეონ მაჭავარიანის განცხადებით პოლარიზაციის შესამცირებლად კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა საჭირო. მათ შორის ოპოზიციის, NGO-ს სექტორისა და აქტივისტების მხრიდან ბოდიშის მოხდა. როგორც მაჭავარიანი აღნიშნავს, კამპანიამ საზოგადოება შეიყვანა შეცდომაში თითქოს არასამთავრობო სექტორის დაფინანსების გასაჯაროება რუსული იყო. ის კი ვინც კითხვას სვამდა, შეურაცხყოფას აყენებდნენ. როდესაც ვსაუბრობთ პოლარიზაციის შემცირების აუცილებლობაზე, ძალიან მნიშვნელოვანია ამ სიტყვების კონკრეტულ ნაბიჯებად თარგმნა. აგენტურული ოპოზიციისგან, მათთან აფილირებული მდიდარი NGO-ებისგან და მათი ულტრამემარცხენე ფსევდოლიბერალი აქტივისტებისგან ხშირად გვინახავს თავდასხმა საზოგადოების უდიდეს უმრავლესობაზე, რასაც თავისთავად კიდევ უფრო გაუზრდია პოლარიზაციის ხარისხი ჩვენს ქვეყანაში. ამ აქტორების მხრიდან ძალიან ბევრჯერ ჰქონია ადგილი გარე მითითებით ტყუილებზე დაფუძნებული ნარატივის გავრცელებას და ისეთი ახმების შექმნის მცდელობას თითქოს თეთრი შავია, რაც მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას არ მიუღია, რის გამოც დამონათების, ზიზღის, ბულინგისა და შეურაცხყოფის კარგად ორგანიზებული კამპანიის მსხვერპლი მყისიერად გამხდარა. ამის თვალსაჩინო მაგალითია გამჭვირვალობის ქართული კანონი. მხოლოდ იმისთვის, რომ ნინო ლომჯარიას, ეკა გიგაურის, ბაია ბადარაიას და კოლექტიური სოროსისტების დაფინანსების წყაროები არ გამხდარიყო საჯარო, კელი დეგნანის თაოსნობით აგენტურული ოპოზიციის უკლებრივ ყველა პარტიამ და მათმა ულტრამემარცხენე ფსევდოლიბერალმა აქტივისტებმა აფერისტული კამპანია სახელწოდებით რუსული კანონი მოზღვეებული ენერგიით, დაუნდობელი აგრესიითა და უკიდურესი ზიზღით აწარმოეს. ამ აღვირახსნილმა კამპანიამ საზოგადოების გარკვეული ნაწილი მართლაც შეიყვანა შეცდომაში, ხოლო ვინც ვერ მოატყუეს და ბედავდა კითხვის დასმას, თუ რატომ იყო NGO-ების დაფინანსების გასაჯაროება რუსული, პასუხად იმიტომ და მიმიტომთან ერთად უამრავ შეურაცხყოფას იღებდა. ყველაზე უფრო ფაშისტური მეთოდებით უკრძალავდნენ მოქალაქეებს კანონის წაკითხვას და ამ კანონის შინაარსში შესვლას. ძალიან ბევრი ადამიანი აქციაზე მხოლოდ სელფის გადასაღებად გადიოდა, რომ რუსთავილიდან ფოტოს დადებით, თავიდან რუსეთუმე სიარლიყის მიწებება, დამცირება და უწყობა ერიდებინა. დარწმუნებული ვარ, ამ პოსტის წაკითხვისას ბევრს გაგახსენდებათ საკუთარ თავზე გამოცდილი ეს ფსიქოლოგიური ტერორი. აგენტურული ოპოზიციამ მდიდარი NGO-ები და მათი ულტრამემარცხენე ფსევდოლიბერალი აქტივისტები უამრავ ტყუილსა და აღქმას ავრცელებდნენ სოციალური ქსელების მეშვეობით. შავი ფულის გარეშე რომ არ დარჩენილიყვნენ, ყველა მეთოდით ცდილობდნენ საზოგადოების დაშანტაჟებას. სოციალურ ქსელებში ყველაზე ხშირად გავრცელებულ რამდენიმე ქართს შევეხები, რომ ამ კამპანიის აბსურდულობის მასშტაბი გაგახსენოთ. კანონის მიღების შემთხვევაში გავიღვიძებდით ჩელიაბინსკში, ავკრძალავდით ოპოზიციურ მედია საშუალებებს, ავკრძალავდით NGO ორგანიზაციებს. ემიგრაციაში მყოფი ქართველები ოჯახებს ფულს ვეღარ გადმოურიცხავდნენ. სტუდენტები დაფინანსებით ვეღარ ისარგებლებდნენ. ფერმერებს აეკრძალებოდათ გრანტების მიღება. როგორ შეიძლებოდა ეჭქვეშ დაგვეყენებინა USAID-ისა და NED-ის დაფინანსება? გავიდა 2 წელი. არ გაგვიძებია ჩელიაბინსკში. არ აკრძალულა ოპოზიციური მედია საშუალებები. არ აკრძალულა NGO ორგანიზაციები. ემიგრანტებს არ შექმნიათ გადმორიცხვის პრობლემა. სტუდენტებს არ შექმნიათ დაფინანსებით უცხოეთში სწავლის პრობლემა. ფერმერები იღებენ გრანტებს და აგრძელებენ მიწაზე მუშაობას. ხოლო რაც შეეხება USAID-სა და NED-ს, ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელმა ადმინისტრაციამ ორივე ეს ორგანიზაცია კრიმინალებად გამოაცხადა, ფაქტებით დაადასტურა, რომ ისინი არაჯანსაღ პროცესებს, ქაოსსა და რევოლუციებს არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში აფინანსებდნენ და დახურა ორივე ორგანიზაცია. მოკლედ რომ ვთქვათ, ამ 2 წელში არ დადასტურდა, რომ თეთრი შავია. სამაგიეროდ დადასტურდა ის, რომ აგენტურული ოპოზიციური პარტიები და მათი ულტრამემარცხენე ფსევდოლიბერალი აქტივისტები მზად არიან გადაგიარონ, დაგამცირონ და ფსიქოლოგიურად გაგანადგურონ თუ უარ სიტყვით, რომ ბრმად ფიქრისა და ანალიზის გარეშე მათ მიერ შეთხზული ზღაპარი დაიჯეროთ. ახლა რითიც დავიწყე, იმას მივუბრუნდეთ. მხოლოდ საუბარი პოლარიზაციას არ შეამცირებს. კონკრეტული ნაბიჯებია საჭირო. აუცილებელია, რომ აგენტურულმა ოპოზიციურმა პარტიებმა, მდიდარმა NGO-ებმა და თქვენმა ულტრამემარცხენე ფსევდოლიბერალმა აქტივისტებმა ბოდიში მოუხადოთ ჩვენი საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობას იმ შეურაცხყოფისთვის, ზიზღისთვის, აგრესიისთვის, ბულინგისთვის, რუსული არლიყის მიწებებისთვის, რაც კამპანია რუსული კანონის ფარგლებში მათ აკადრეთ. ბოდიშის შემდეგ აუცილებელია, რომ საბოლოოდ ჩამოშორდეთ ქართულ პოლიტიკას. ვთვლი, რომ ვალდებულები ვართ საზოგადოებას გავახსენოთ ბოლო წლების მსგავსი ისტორიები, იმისთვის რომ ფხიზლად ვიყოთ ქართველები და არასდროს აღარ მივცეთ საშუალება აგენტებსა და ულტრამემარცხენე ფსევდოლიბერალებს, რომ ფსიქოლოგიური ტერორის ქვეშ ამყოფონ ჩვენი მოქალაქეები.